2013 წელს ევროვიზიაზე საქართველოს Nodiko Tatishvili და Sopo Gelovani წარადგენენ. Საზოგადოებრივმა მაუწყებელმა წელს პირველად გამოიყენა საკუთარი უფლება და საქართველოს წარმომადგენელი შიდა შესარჩევი კონკურსის გარეშე დაასახელა. Მომღერლებს საკონკურსო სიმღერას შვედი კომპოზიტორი ტომას ჯეისონი დაუწერს. კონკურსი მომავალი წლის მაისში შვედეთში გაიმართება. Წელს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა პირველად გამოიყენა უფლება და შიდა შესარჩევი კონკურსის გარეშე პირდაპირ დაასახელა სოფო და ნოდი. ევროვიზიაზე საქართველოს სახელით კონკურსი გაიმართება 14, 16 და 18 მაისს. ჯერჯერობით უცნობია თუ რომელ ნახევარფინალზე წარდგებიან ქართველი მონაწილეები. 17 იანვარს დაიდება ეს ოფიციალურად საიტზე. Არც კი გვიფიქრია რომ საერთოდ ამ კონკურსში მივიღებდით მონაწილეობას, მით უმეტეს დუეტში Nodikos და რომელიც არის ჩემი უახლესი მეგობარი და ძალიან ესე შერწმულები ვართ ამ სიმღერაში ძალიან კარგად გრძნობ თავს ნუ ძალიან გაგვიხარდა აი ძალიან გაგვიხარდა და სიმღერას რაც შეეხება იმიდის მოლაპარაკება Nodiko იტყვის ვინ გვიწერს სიმღერას იმიტომ რომ ჩვენს ტომას ჯეისონი არის ეს შვედი კომპოზიტორი რომელსაც დაახლოებით 65 სიმღერა აქვს დაწერილი მარტო ევროვიზიისთვის და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რამხელა გამოცდილება ეს უკვე და აღსანიშნავია ის რომ მისი სიმღერები ყოველთვის ხდება ფინალში და ყოველთვის ხდება ათეულში. სრულიად საქართველოს შეგვიძლია თამამად გითხრათ რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ საქართველო მოიპოვოს დიდი წარმატებები.